მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუკა სტეფნაძე ვარ. დღეს 28 ივლისს ჰეპატიტის მსოფლიო დღე აღინიშნება და სწორედ ამ დღის, ასე ვთქვათ, მიზანია მოსახლეობაში ცნობიერების ამაღლება ჰეპატიტთან დაკავშირებით და იმ რისკების შემცირება, ზოგადად რაც ეხება ჰეპატიტს და ამ პრობლემის შემცირება. მინდა აღვნიშნო, რომ წლევანდელი წლის სოგანი გახლავთ ჰეპატიტის სერვისები მომსახურებასთან კიდევ უფრო ახლოს და ჩვენ შევეცდებით, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემით მოსახლეობას მივაწოდოთ ინფორმაცია, თუ რა სერვისები არსებობს ზოგადად ჰეპატიტთან დაკავშირებით, ზოგადად რას ნიშნავს ჰეპატიტი და როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა და მკურნალობა. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ახალციხის რეფერალური ჰოსპიტლის ამბულატორიული დიაგნოსტიკური განყოფილების ხელმძღვანელი ფიზიატრი და თერაპევტი ნინო მანუელიშვილი. მოგესალმებით, ქალბატონო ნინო, მადლობას გეთქვით გადაცემაში ჩართვისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს და გისმენთ კი ბატონო, რა გვაინტერესებს ეგეთ. ბატონო, თავდაპირველად მოგვნიშნოთ და ვისაუბროთ ზოგადად, რა არის ეს ჰეპატიტი და რამდენად გავრცელებული პრობლემაა დღეს მსოფლიოში, ჩვენთან საქართველოში და არა მარტო საქართველოში. ცეგეპატიტი არის ღვიძლის დაავადება, რომელსაც იწვევს ცეგეპატიტის ვირუსი. გავრცელებულია მთელ მსოფლიოში, ავადდებიან როგორც ქალები, ასევე მამაკაცები. ძირითადად ჩუმი დაავადებაა და მიმდინარეობს ფაქტიურად ყოველგვარი კლინიკური სიმპტომების გარეშე, ძირითადად ყოველგვარი კლინიკური სიმპტომების გარეშე. აქვე შემიძლია აღნიშნო, რომ ეს დაავადება მიმდინარეობს როგორც მწვავედ, ისე ქრონიკულად. მწვავე შემთხვევაში, გარკვეულ პროცენტში, ანუ 6 თვემდე შესაძლებელია პაციენტის თვით განკურნება, ანუ ელიმინირება, თვითონ ორგანიზმა, ასე ვთქვათ, თვით განკურნება გამოიწვიოს რა. მაგრამ თუ არის საკმაოდ შემთხვევებიც, როცა 6 თვის შემდეგ უკვე ქრონიკულში გადადის ეს დაავადება, რომელსაც უკვე რა თქმა უნდა ჭირდება დიაგნოსტირება და პლუს ამას შემდგომი მკურნალობაც. გასაგებია, ქალბატონო, აი დიაგნოსტიკასთან დაკავშირებით როგორ ხდება მისი დადგენა? ეს სისხლიდან ხდება. ანტიჰასცევი ანტისხეულების სკრინინგული გამოკვლევა ხდება იმუნოფერმენტული მეთოდით. სწრაფი მარტივი ტესტი ქვია, რომელსაც ჩვეულებრივად სისხლით შეიძლება მოკლედ ამ დიაგნოზის დადასტურება. თუმცა აქვე შემძლია აღნიშნო, რომ ამ სწრაფი ტესტებით არის შემთხვევები, თუმცა იშვიათი, რომ შეიძლება სრულ დადებითი პასუხიც იყოს. დადებითი შემთხვევაში ცრუდადებითი იქნება თუ ანუ რეალურად დადებითი იქნება, ყოველ შემთხვევაში სასურველია რომ გაკეთდეს უკვე ღრმა კვლევა, კონფირმაციული კვლევა ქვია ამას, არის თვისობრივი და რაოდენობრივი, რითიც ზუსტად გავიგებთ ეს პაციენტი არის თუ არა ნამდვილად ინფიცირებული ცეგეპატიტის ვირუსით. გასაგებია. ანუ ეს ყველა შემთხვევაში ტარდება, თუნდაც უარყოფითი? არა, უარყოფითი შემთხვევაში არ კეთდება, დადებითი შემთხვევაში. იყო ესეთი შემთხვევებიც, რომ დადებითი შემთხვევაში კონფირმაციული კვლევა იყო უარყოფითი. ეს იმას ნიშნავს, რომ სტრაფმარტივი ტესტმა, ანუ მოგცა ცრუ დადებითი პასუხი. ამ შემთხვევაში პაციენტი არ საჭიროებს მკურნალობას. ან გადამოწმება თქვა კიდე მეორეც შეიძლება? არა, არ არის საჭირო. გასაგებია. თქვენ აღნიშნეთ, რომ ძირითადად უსიმპტომოდ მიმდინარეობს ცეგეპატიტი. რამე ხომ არ არის კიდევ მაინც შესაძლოა უსიმპტომოდ მიმდინარეობს, მაგრამ რაიმე სიმპტომი, რასაც შეიძლება მივაქციოთ ყურადღება და ამის მიხედვით მერე ჩავიტაროთ თქვა ტესტირება. დიახ, რა თქმა უნდა, ძირითადად სიმპტომოდ მიმდინარეობს, თუმცა გარკვეულ პაციენტებშიც ანუ შესაძლებელია ზოგადი სიმპტომები გამოვლინდეს, როგორც არის მადის დაქვეითება, გულის რევის შეგრძნება, სისუსტე, სახსრების ტკივილი, კანის და ლორწოვანის ყვითლად შეფერილობა, გუძლის და ელენთის გადიდება. Ну, ამ შემთხვევაში სასურველია, რომ ერთ-ერთი კვლევა გაკეთდეს სწრაფი ტესტი, ანუ ჰასცევეზე, რომ გამოერიცხოს ცეგეპატიტის ვირუსი, თხომ არ არის ეს პაციენტი ინფიცირებული. გასაგებია. რო ვისაუბროთ მკურნალობის ხერხზე, ანუ როგორ ხდება უკვე დადასტურების შემთხვევაში და როგორ შეიძლება ჩავერთოთ მკურნალობის პროგრამები არსებობს და ჩართვა როგორ ხდება ამასთან დაკავშირებით?
Die horitas traumatic lidan trans clinic, as she offers his referral hospital, she uke mock medebs, there is this program, cegepatitis pilot or eliminatis program, so that's guaps and irresolute medicament, a bit of urnalo cegepatit to go in pitiable patients. Mokasenetrom, Rutsa, was therapy martyr with a stitas to the cegepatiti, Rokosuka, Mishneva, Amishan from Cat the Bauka, Compermatioli Gleva, Antisobrevi and Rauden Obrevi, Dresden Comareopi to Catrisobrevi Cat Deba, two dadebiti, oh, Vacat Shemdgom, Hermaculevs, da. Nu good list as Yan Epitan Camon Dinare, Ugo Patienti, Ertreva, and Programma She. Ratmont the Trentan Clinica She, Da, Aristormet Quirian in Cornaloba, Da Quemida Vishnoro, Pactiuret, Transclinica She, Vinci Ochar Tuli, and Programma She, Vella Patienti Gamic. That's a capia. How many big of two shades lever at Conda, Miss Gamjanaba, region is mashed a bit to step a home point and Cornaloba, or and called a Hatsi his bazaar, is with Quetam Cornalos. Da შემთხვევით ნუ ეს ძალიან იშვიათია ფაქტიურად ინფიცირებული ასე ვთქვათ დონორის სისხლის გადასხმის შემთხვევაშიც. Ესეთი პაციენტები არიან ძირითადად რისკ ჯგუფში მყოფი პაციენტები და აი განსაკუთრებით კიდე პირსინგს რო იკეთებენ და ტატუირებას და არიცავენ არანაირად უსაფრთხო წესებს. Stomatologiuri momsakhureoba როცა არ არის კარგად სტერილირებული, ანუ ის იარაღები, რასაც და ნუ ესთეტიკურ საშუალებების შემთხვევაში, ანუ არის სხვადასხვა პროცედურები კიდევ პლუს აქვს. ესეთ პაციენტები არის რისკის ჯგუფებში. ნაცნობები, აი თქვენ ახლა რისკის ჯგუფები ჩამოთვალეთ, თუნდაც ეს პირსინგს ვის იკეთებს სტომატოლოგიურ მომსახურების დროს და სხვადასხვა ვერსიები არსებობს ჰეპატიტის გავრცელებასთან დაკავშირებით. Tunas I Petovan Xita da Zuta concrete Ladrovisa brought Rogok the Bamisiga celeba da Gada deba. No, a cream in the machine vitruya said on Argadaetse, Mashebita, the Hive Petovan exit. Cegepatiti gada is hematogenurat, Sislisa, the Squa, biology or Sitrebis Meshobit, Nugamo open Ratkmont, the Squa, the Squa, Xebs, Sainexio Xebi, Arast Eriuri, Arno Squa, the Squa instrument Abismomsa, Samochmareba, Sislis Gadasma, Robots, our Mishna, Impitirabuli patient, Donoric, Organoebis, Gada Nergua. Da, it irritated no aesthetic or sexual stomatological clinic. If she arrested any rural sets by Biscamo and a Bisham Trevashi, the disgana shades Lebana, Obska dietes, Dai Pizirebam Shobia Robis Periochi, the arrested any Lutaremoshi, I drum a bit of Tachteba, drum a bismom Sahure of all for Sora, as a Champrovash, she said Lebeliaro, Mortes, Cegepatitis, as it got Dai Pizireba, the Gartel, but the Gatat. Magram hair to tovanik sit, cegepatiti arkada, this arche habit. That's a gap, yeah. The covered on the tennis bolos mean that it was trained diagnostic as a dash of unalobis method of the sour of magra. Shades about to our tabi dana with the hepatitis, rakzebi shades about Romola head hot oil, Gordavit, Tavida, Rom Sheva Jamutanu, Rachel of the recommended tips with Samida, Esm unalobis method. Kurum chamo kutolat aris tuara upasoda rogo shaydleba aset pat misi miheba kointan. Ну, საფრთხო როგორც აღნიშნე, რა თქმა უნდა, მიაკითხო ისეთ კლინიკებს, ისეთ
სალონებს, ისეთ ადგილებს, ანუ პირსინგისა და ტატუირების შემთხვევაში, სადაც არის მაღალი პროფესიონალიზმი, გადამზადებული, ასე თქვათ, მეტ პერსონალი, რომ ნაკლებად მოხდეს, ასე თქვათ, არა სტერილური საშუალებების ხელსაწყოების გამოყენება, რომ პაციენტები, ასე თქვათ, ადამიანები არ დაინფიცირდნენ. რაც შეეხება მკურნალობას, უკვე აღნიშნა, რომ არის 12 კვირიანი მკურნალობა, არის ანტივირუსული მედიკამენტი, რა თქმა უნდა, ეს ანტივირუსული მედიკამენტი არის ხელმისაწვდომი და არის უფასო. ამ პროგრამირებით, როგორც დიაგნოსტიკება, ისე მედიკამენტის გაცემა და მეთვალყურეობა, ასევე ექიმის მომსახურებაც. ეს პროგრამა სრულად მოიცავს, რომ არის პაციენტი აბსოლუტურად დაცული, ანონიმურია მისი ინფორმაცია და არანაირი პრობლემა მოკლედ პაციენტს არ ექნება. გასაგებია. და ისე თქვათ, რჩევის სახით, ვინც ახლა თქვათ ამ ეტაპზე ებრძვის ამ დაავადებას, მას რას მისცემთ? არის კიდე თქვათ დამატებით რაიმე კვლევები, რაც პარალელურად ამ 12 კვირის განმავლობაში უნდა ჩაიტაროს და რაიმე კვებასთან დაკავშირებითაც ხომ არ არის რაიმე ასე თქვათ განსაკუთრებული, რაც უნდა დაიცვას ჰეპატიტის მქონე ადამიანს და ამით შევაჯიბოთ. ერთადერთი რაც ჩვენი მკაცრი მოთხოვნაა, ის არის, რომ არ უნდა მიიღოს პაციენტმა ალკოჰოლი, არ შეიძლება ალკოჰოლის მოხმარება ამ მედიკამენტის მიღების დროს. განსაკუთრებული სხვა ესეთი კვებასთან დაკავშირებით არანაირი რეკომენდაცია არ აქვს, ჩვეულებრივი ჯანსაღი კვება აუცილებლად და ფიზიკური აქტიურობა. ნუ მოსახლეობას რასაც ვეტყვი, მინდა რომ გაითვალისწინონ, რომ ცეგეპატიტი არ არის განაჩენი, ის არის განკურნებადი დაავადება. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია დროულად მიაკითხონ და დროულად მოხდეს ამ დაავადების დიაგნოსტირება, იმიტომ რომ არის შემთხვევები, როცა 20-30 40 წლის განმავლობაში ჩუმად, როგორც აღნიშნე, ჩუმად მიმდინარე დაავადებაა და მივდივართ საკმაოდ მძიმე გართულებამდე, როგორც არის ღვიძლის ციროზი, ღვიძლის კიბო და ღვიძლის უკმარისობა, რომელსაც ნამდვილად არანაირი ანტივირუსული მედიკამენტი აღარ შველის და არის შემთხვევები, რომ ლეტალურად მთავრდება ესეთი მდგომარეობა და ნუ არის საკმაოდ ძირად მღირებული მკურნალობა არის ღვიძლის ტრანსპლანტაცია. გასაგებია. მადლობა ძალიან დიდი, რომ ამ დღეს გამონახეთ და კიდევ ერთხელ შევახსენეთ ჩვენს მოსახლეობას, თუ რას ნიშნავს ჰეპატიტი. დაგემშვიდობებით, კიდევ ერთხელ მადლობას გადაგიხდით და ჩვენს მენელს შევახსენეთ, რომ დღეს საუბრობთ ჰეპატიტთან დაკავშირებით, თუ რა დაავადება, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, მკურნალობა და რა პროგრამები არსებობს ამ ასე თქვა დაავადების დასამარცხებლად და მასში ჩასათვალად. ჩვენი გადაცემის სტუმარი კი გახდათ ახალციხის რეფერალური ჰოსპიტალის ამბულატორიული დიაგნოსტიკური განყოფილების ხელმძღვანელი ფიზიატრი და თერაპევტი ნინო მანველიშვილი. მადლობა ქალბატონო ნინო ნახვალთვის. მადლობა თქვენ, კარგად ძანდებით. კარგი ძანდებით და ჩვენ კი მომდენო ხუთშაბათს ახალი თემით დაგიბრუნდებით. დროებით.